კონდენტების გეგმა გამაჯერებლობას მოკლებულია ჩვენება უმრავლესობის წევრს ნოდარებანო იძესმის თქმით პენსიის ზრდის სურვილი ყველას აქვს თუმცა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს ფინანსთა სამინისტროსთვის პენსიის ზრდის რეკომენდაციით არ მიუმართავს რადგან მიაჩნია რომ რესურსები გონივრულად უნდა გადანაწილდეს პენსიებთან მიმართებაში გონივრულ გზად ნოდარებანო იძე პენსიის ზრდას არ ყველასთვის არამედ მხოლოდ ყველაზე გაჭირვებული პენსიონერებისთვის მიიჩნევს ჩვენ ვისმენთ ლოზუნგებს ყოველგვარი ფოთა ანგარიშებისა და თქვა მოსაზრების ანუ ასე თქვა ჩამოყალიბებული და თქვა ციფრების განკვეთებული მოსაზრების განსხვავება. რამდენად შეუძლია ჩვენ ბიუჯეტს რომ კიდევ დამატებითი ხარჯი გაიღოს სასაკურველია ხო ფაქტია რომ 160 ლარი რომელიც თქვა 60 ლარი მეტია რაც იყო 2012-ში თუმცა ეს რა უნდა არ არის საკმარისი მით უმეტეს რომ გარკვეული თქვა დასია იყო ინფლაცია თქვა ნორმალური ინფლაცია მაინც იწვევს თქვა ფასებთან დაკავშირებით და კალათის ღირებულების შეცვლას სამოყვარებლო აქედან გამომდინარე ხა თუ ამის საშუალება იქნებოდა უნდა ვისაუბროთ ციფრებით უნდა ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით